მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. დღევანდელი ჩვენი შეხვედრის თემას წარმოადგენს კვირის პროგნოზი. ტრადიციულად შაბათ საღამოს გთავაზობთ ხოლმე კვირის პროგნოზს სამ ვარიანტად და დღეს ჩვენ გვექნება უახლოესი ერთი კვირის პროგნოზი, ზოგადი ტენდენციები, ზოგადი ენერგიები ერთი კვირის განმავლობაში. რა ენერგიები შემოვა თქვენს ცხოვრებაში, როგორ წარიმართება უახლოესი ერთი კვირა თქვენთვის 7 დეკემბრიდან 13 დეკემბრის დროის ინტერვალში. სანამ მე უშუალოდ ავჭრი დასტას და გავააქტიურებ, თქვენ შეგიძლიათ მანამდე მოიფიქროთ თქვენი ვარიანტი. ჩაიფიქროთ თქვენი ვარიანტი, ან თუ გნებავთ მოისმინეთ სამივე ვარიანტი და უკვე თავად თქვენ მოახდინეთ იმ პროგნოზების სინთეზი, რომელსაც მოისმენთ სამივე ვარიანტში და მიუსადაგეთ თქვენს ჩაფიქრებულ თემებს, თქვენს ამჟამინდელ სიტუაციას, როგორ ვითარდება თქვენი ამჟამინდელი ცხოვრებისეული გზა, მოცემულობა და ასე შემდეგ, ხომ? ეს უკვე თქვენზეა, თქვენ რა მინიშნებებს მიიღებთ თქვენად. რაც შეეხება ენერგულ ბალანსის თემას, რომელსაც მე ყოველი საჯარო ტაროს სეანსის დროს ვაჟღერებ ხოლმე, თუ მოვიდა ეს პროგნოზები თქვენთან ახლოს, მოიწონეთ ვიდეო, ასევე გააზიარეთ თქვენს ნიუსფიდზე, დამიწერეთ კომენტარებში თქვენი ხედვები, თქვენი შეხედულებები, რა თქმა უნდა, თქვენი შთაბეჭდილებები, თქვენი ინსაიტები, რა მოვა თქვენთან ახლოს, რა გაჟღერდება უფრო სენსიტიურად, რა შეგეხებათ. საინტერესოა ნამდვილად ჩემთვის, იმიტომ რომ ეს პროგნოზები, რა თქმა უნდა, კეთდება საზოგადოებისთვის, საზოგადოების იმ ნაწილისთვის, რომლებიც დაინტერესებულნი ხართ სულიერი განვითარებით, შემეცნებით, ზოგადად ეზოთერული სწავლებებით, ეზოთერიკით და მანტიკით, რა თქმა უნდა, ხომ, მომავლის განჭვრეტა და დანახვა ოდითგანვე აინტერესებთ ადამიანებს და დღესაც თანამედროვე ტექნოლოგიური განვითარების პირობებში ადამიანი მაინც ინარჩუნებს ინტერესს და არამხოლოდ ინარჩუნებს, არამედ ეს ინტერესი დროსთან ერთად უფრო ძლიერდება, რომ დაინახოს და განჭვრიტოს მომავალი და მოემზადოს ამ მომავლისთვის, ხო? ბევრი რამ, როდესაც იცის ადამიანმა ვთქვათ, წინასწარ და არის ინფორმირებული და ტარო რა არის, ხომ? ტარო ეს არის ინსტრუმენტი, რომელიც გვაძლევს შესაძლებლობას განჭვრიტოთ ბევრი რამ წინასწარ და შესაბამისად ვიყოთ მომზადებულები. ასეთ დროს იკლებს შიშის მდგომარეობა, ასეთ დროს ადამიანი ემოციურად არის უფრო სტაბილურად, უფრო გაწონასწორებული, შესაბამისად მე ტაროს არ ვუყურებ როგორც სამკითხაო ინსტრუმენტს, ის ერთგვარად განკურნების, სულიერი განკურნების მექანიზმსაც წარმოადგენს, ვინაიდან რაღაცნაირად დროთა განმავლობაში, როდესაც ადამიანი სისტემატურად ურთიერთობს ტაროსთან, მას შესწევს იმის ძალა და უნარი, რომ გარდაქმნას ადამიანი შინაგანად, გააძლიეროს უფრო სულიერად და განკურნოს იმ შინაგანი წმუნებულებებისა და კომპლექსებისგან, რომლებიც ხელს უშლიან ადამიანს ჯანსაღ ცხოვრებაში, ხო? იქნება ეს საკუთარ თავში დაურწმუნებლობის მომენტი, ანუ თავდაჯერების ნაკლებობის მომენტი, იქნება ეს მუდმივად ერთ წრეზე ტრიალი პარტნიორულ ურთიერთობებში, ხო, მუდმივად, როდესაც ადამიანი იზიდავს ტოქსიკურ ადამიანს პარტნიორად, მოვიაზრებ პარტნიორულ ურთიერთობებს, ან თუნდაც მეგობრულ წრეში იმყოფება ისეთ ტოქსიკურ ადამიანებთან ურთიერთობაში, რომლებიც პირიქით მეგობრობას კი არ უწევენ, არამედ მიაქვთ მისგან ენერგია, მიაქვთ მისგან სასიცოცხლო რესურსი და ადამიანს ტოვებენ მოწამლულს, დაინფიცირებულს პირდაპირ მნიშვნელობით
და ტოვებენ მარტოს უკვე აი ამ თავის პრობლემებთან, ხო? ამიტომ ვისაც შემხებლობა ქონია ტაროსთან და ვისაც აქვს ეს გამოცდილება, ისინი დამეთანხმებიან, რომ ტარო ამ დროს წარმოადგენს საუკეთესო სულიერ მკურნალს და მას შემიძლია ეს თამამად თქვა, რომ შეუძლია უფრო უკეთესი მეგობრობის გაწევა, რა თქმა უნდა, თუ იცის ადამიანმა მასთან ურთიერთობის ენა, ვიდრე ცოცხალ ადამიანს, ხო? ის ყოველთვის არის თქვენს გვერდზე, ის ყოველთვის განახებთ სწორ გზას, ის არასოდეს არ გიღალატებთ, არასოდეს არ მიგატოვებთ, არასოდეს არ მოგატყუებთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თავარი ადამიანმა იცოდეს მასთან კომუნიკაციის ენა, ანუ ენას ფლობდეს მასთან საურთიერთობად. ყოველ შემთხვევაში ვინც ყოველდღიურ საქმიანობასაც მაინდა-მაინც ტაროსთან კომუნიკაცია და ტაროლოგობა არ წარმოადგენს, ამ შემთხვევაში მე და ჩემნაირი ადამიანები წარმოვადგენთ ერთგვარ ხიდს შუამავალს თქვენსა და ტაროს გენიალურ და სამყაროსავით ძველ მექანიზმთან საურთიერთობად და წარმოვადგენთ გამტარს, ინფორმაციულ გამტარს, რომ მოგაწოდოთ ეს ინფორმაცია, გელაპარაკოთ, ანუ გადმოვთარგმნოთ ტაროს ენა და დაგანახოთ თქვენი წარსული, აწმყო, მომავალი. დაგანახოთ ის საუკეთესო გამოსავალი, ვიქცეთ მრჩევლებად თქვენთვის და დაგანახოთ ის საუკეთესო გზა და საუკეთესო გამოსავალი, რომელიც არსებობს და ყოველთვის არსებობს ესეთი გამოსავალი, უბრალოდ ადამიანმა უნდა შეძლოს მისი დანახვა, ხო? კარგით, ძალიან შორს რომ არ წავიდეს ჩვენი საუბარი, მოდით ვნახოთ სამ ვარიანტად უახლოესი ერთი კვირის პროგნოზი. პირველი ვარიანტი, იმედია არკანები ჩანს. ძალიან შორს დამიდია. პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი და მესამე ვარიანტი. პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი და მესამე ვარიანტი. პირველი, მეორე, მესამე. თუ აირჩიეთ უკვე ძალიან კარგი, თუ არა და შეგიძლიათ დააპაუზოთ ვიდეო და ისე გააკეთოთ თქვენი არჩევანი და მოდით ვნახოთ პირველი ვარიანტი. პირველ ვარიანტში ჩვენ ხედავთ საკმაოდ ისეთ მშვიდობიან არკანს, მშვიდობიან ენერგიებს, თქვენი უახლოესი ერთი კვირა, ვინც აირჩიეთ პირველი ვარიანტი, ჩაივლის საკმაოდ ნათელ ენერგიებში, მშვიდობის მყოფელ ენერგიებში, თუ აქამდე რაიმე ვთქვათ კონფლიქტი გქონდათ, რაღაცა ინტერესთა კონფლიქტში მოხვდით, ვიღაცასთან შეკამათება მოგივიდათ, ან კამათი მოგივიდათ, ან დაპირისპირება მოგივიდათ, ანუ რაღაცა უფრო ისეთი დაძაბული კვირა გქონდათ, ან აქტიური კვირა გქონდათ, მომდევნო ერთი კვირა იქნება უფრო მშვიდობიანი, ნათელი ენერგიებით სავსე, უფრო ბალანსირებული, უფრო გაწონასწორებული კვირა, როდესაც იგრძნობთ, რომ რაღაცნაირად სულიერად დამშვიდდით, დაწყნარდით, იგრძნობთ თავს სამყაროსთან უფრო მეტად ჰარმონიაში. შეიძლება მოხდეს ისეთი რამ, ისე წავიდეს თქვენი ერთი კვირა, რომ რაღაცებზე, რასაც პასუხსელოდებოდით, ან რაც გაშფოთებდათ, რაც განერვიულებდათ, ეს თემები თქვენ დამოულოდნელად საკმაოდ მშვიდობიანად გადაიჭრას, საკმაოდ მშვიდობიანად გადაწყდეს. შესაბამისად ეს კვირა იქნება დამშვიდების, დაწყნარების ბალანსში, საკუთარი ენერგიების ბალანსში მოყვანის თემა, კონფლიქტების დასრულების თემა, თუ ასეთ კონფლიქტში იმყოფებოდით, რაღაცების ძალიან მშვიდობიანად გადაჭრის კვირა. ამავდროულად აღნიშნული არკანის ენერგიები დაკავშირებულია მფარველი ძალების, მფარველი ანგელოზის თემატიკასთან, შესაბამისად ეს კვირა ძალიან კარგი იქნება, თუ თქვენ იმედიტირებთ, ვთქვათ, დაანთებთ საანთელს ან რაიმე პრაქტიკას ჩაატარებთ, ხო?
თუ ატარებდით აქამდე, ეხლა ამ კვირაში ძალიან ისეთი ოპტიმალური და კარგი დროა ეს მომდევნო ერთი კვირა იმისთვის, რომ ესეთი პრაქტიკები ჩაატაროთ. ილოცოთ თქვენი მფარველი ანგელოზის სახელზე, მიმართოთ მფარველობის თხოვნით, მიმართოთ დასახმარებლად, ან ის ენერგეტიკული პრაქტიკები, რასაც აკეთებთ, უფრო მეტად დაკავდეთ ამ პრაქტიკებთან. აი სულიერი ენერგიების გამოსაღვიძებლად, სულიერი მფარველობის გასაძლიერებლად არის არაჩვეულებრივი კვირა, ძალიან კარგი კვირა. ვინც რას აკეთებდით, რა თქმა უნდა და ვისაც რისი გჯერათ, ვიღაცას ვთქვათ, თავისი მფარველი ანგელოზის სჯერა, ხო, მისი მფარველობის, ვიღაცას ვთქვათ, მიცვალებული ყავს მფარველი წინაპარი ან გარდაცვლილი ადამიანი, ვისი სულიც მიაჩნიათ თავის მფარველ ძალად. მასზე შეგიძლია ილოცოთ, ვიღაცა ვთქვათ, ენერგეტიკულ პრაქტიკებს ატარებდა, ხო? აი ამ ასეთი მსგავსი ტიპის საქმიანობისთვის და ასეთი ტიპის სულიერი პრაქტიკებისთვის იქნება იდეალური კვირა. თქვენ რაღაცნაირად უფრო დიდ დაცვას მოიპოვებთ, უფრო დიდ მხარდაჭერას მოიპოვებთ თქვენი სულიერი ძალებისაგან, თქვენი სულიერი მფარველებისაგან და შესაბამისად ეს ენერგიები მომდევნო კვირებშიც და სამომავლოდაც გამოგადგებათ, რა თქმა უნდა, მფარველობისთვის, როცა დაცულია ადამიანი, ის უფრო თავდაჯერებულიც არის, ხო? რაღაცნაირად ეს ერთი კვირა შეიძლება გახდეს თქვენი შინაგანი ტრანსფორმაციის კვირაც, მაგრამ ეს ტრანსფორმაცია არ იქნება რაღაცა ისეთი მტკივნელ პროცესებთან ან რაღაცა ისეთ ძვრებთან ან რყევებთან, ცხოვრებისეულ რყევებთან დაკავშირებული. ეს იქნება ძალიან მშვიდობიანი შინაგანი გარდაქმნის პროცესები, რაღაც ალქიმიური პროცესი, როდესაც ადამიანი უფრო მეტად დაკვირვებულია, უფრო მეტად დიალოგში შედის საკუთარ თავთან, აი თქვენ დაუნებურად უფრო მეტად გახდებით დამკვირვებელი. აი რაღაცნაირად მეტი დრო გექნებათ ამისთვის, მეტად შეხვალთ კონტაქტში, კომუნიკაციაში საკუთარ თავთან, დააკვირდებით საკუთარ ღირებულებებს, საკუთარ ფასეულობებს, შეიძლება ბევრი რამე გადააფასოთ თქვენს ფასეულობათა სისტემაში და სრულად ახალი ხედვით, ახლებურად შეხედოთ ბევრ რაღაცას, ხო? დასვავთ შეკითხვებს, ისეთ შეკითხვებს, რომელსაც აქამდე არ სვავდით. და ეს ყველაფერი გამომდინარეობს სწორედ იმ ენერგიებიდან, რომელსაც ატარებს ეს ერთი კვირა თქვენთვის, ხო? შეიძლება თქვენი მფარველი წინაპრისგან, თქვენი მფარველი მიცვალებულისგან, ან თქვენი მფარველი ანგელოზისგან რაღაცა მინიშნება მიიღოთ და ეს მინიშნება შეიძლება სხვა დროსაც მოდიოდა ასეთი მინიშნებები, მაგრამ ამ მინიშნებების აღქმის დრო ან ენერგია არ ყოფნიდათ, არ გქონდათ. ეხლა ეს ერთი კვირა ამისთვის არის იდეალური. ამიტომ დააკვირდით ნიშნებს, შეიძლება ეს მოვიდეს რაღაცა ქუჩაში დაინახოთ წარწერა რაღაცა სიტყვიერი და ასეთი სახით მოვიდეს ეს მინიშნება თქვენთან, ან სიზმარში მოვიდეს ინფორმაცია სიზმრების მეშვეობით. ყოველ შემთხვევაში თითქოს სულიერი არხი უფრო მეტად იხსნება თქვენთვის, თითქოს უფრო ღია ხართ თქვენს აი ამ ინფორმაციის მისაღებად, ამიტომ დააკვირდით ამ ერთი კვირის განმავლობაში, რა მოხდება, როგორ განვითარდება მოვლენები თქვენს ცხოვრებაში. და მით უმეტეს თუ გენიშნათ ეს ინფორმაცია და ის ინტუიციურად იგრძენით, რომ თქვენია, გამიზიარეთ ასევე თქვენი შთაბეჭდილებები, თქვენი ხედვები აი ამ ჩემს მიერ გაკეთებულ პროგნოზთან, მომდევნო ერთი კვირის პროგნოზთან დაკავშირებით. აი ასეთი გახლდათ პირველი ვარიანტი, ჩემო მეგობრებო, და მოდით ვნახოთ მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი რადიკალურად განსხვავებულ ენერგიებს ვხედავთ. აქაც თითქოს ერთგვარად მედიტირების მდგომარეობაში იმყოფება ადამიანი, სიმშვიდის მდგომარეობაში იმყოფება, ხო, აი ამ გოგონას ვხედავთ, ესეთი ვიზუალია ამ არკანს, რომელიც გარკვეულ ენერგეტიკულ წრეშია მოქცეული. ეს გოგონაც არის დაცული, ანუ თქვენ ვინც აირჩიეთ მეორე ვარიანტი, ასევე ხართ დაცული, მაგრამ ეს დაცვა მოდის უფრო თქვენივე საკუთარი შინაგანი ენერგეტიკიდან, შინაგანი ძალებიდან, თქვენი პოზიციებიდან, რომელიც გიკავიათ აი ამ ცხოვრების ამ ეტაპზე და რომელიც ასევე გრძელდება მომდევნო ერთი კვირის განმავლობაში. შესაძლებელია თქვენ მოგიწიოთ ეს რა თქმა უნდა თქვენი სურვილით არ მოხდება, მაგრამ მოგიწიოთ გარკვეულწილად ამ პოზიციების შენარჩუნებისთვის ბრძოლა, იმიტომ რომ შეიძლება თქვენი მდგომარეობა ვიღაცისთვის არ იყოს მისაღები, ვიღაცას უნდოდეს თქვენი პოზიციის დაკავება, ვიღაცას არ მოსწონდეთ, არ მოუდიოდეთ თვალში, თუ შეიძლება ასეთი რამეც ითქვას და მოხდეს ერთგვარი ინტერესთა კონფლიქტი და ამის გამო მოგიწიოთ დაპირისპირება სხვა ადამიანებთან.
აი ხედავთ რომ კი ბატონო თქვენ მაღლა ბრძანდებით, მაღლა ხართ უფრო პოზიციები თქვენი უფრო ძლიერია, უფრო განვითარების დონე, უფრო დაცულობას უფრო მაღალი ხარისხით გაქვთ თქვენ ვიდრე თქვენს პირობითად ვიტყვი მტრებს, მაგრამ ქვემოთ ჩვენ ვხედავთ 7 კვერთხს განლაგებულს, რომლებიც მოღერებულია თქვენს წინააღმდეგ, აი ამ თქვენი მდგომარეობის თქვენთვის წასართმევად და თქვენი პოზიციების დასაკავებლად. ვიღაცა შეიძლება თქვენი მდგომარეობა როგორც აღნიშნე, არ მოსწონდეს, ან თვითონ მას უნდოდეს თქვენი პოზიციების დაკავება. მოკლედ ინტერესთა კვეთა არის თქვენს ინტერესებსა და სხვა ადამიანის ინტერესებს შორის. ამიტომ თუ პირველ ვარიანტში უფრო მშვიდობიანი განვითარება ხდება პირველი ვარიანტი, სადაც მოვლენები თავისით რაღაცნაირად რბილად ვითარდება. ამ შემთხვევაში გარკვეული ძალისხმევის გაწევა მოგიწევთ თქვენ და თქვენი პოზიციების დამტკიცებაც მოგიწევთ ასევე. ამისთვის ბრძოლაც მოგიწევთ გარკვეული თქვენი პოზიციის დაფიქსირება მოგიწევთ, თქვენი ძალისხმევის ჩადება მოგიწევთ ამ პროცესში და ასე ვთქვათ, ამ მხრივ უფრო აქტიური კვირა გექნებათ. ვერ ვიტყვი რომ თქვენი მოწინააღმდეგეები, თქვენი მტრები ან ის ადამიანები, ვისთანაც ინტერესთა კონფლიქტში მოდიხართ, თქვენზე ძლიერები არიან, არა რა თქმა უნდა, თქვენ უფრო მაღლად გახართ, მაგრამ ისინი სამაგიეროდ არიან უფრო ბევრნი და შესაბამისად მიაქვთ თქვენგან ენერგია, ხომ გინდა თუ არ გინდა ადამიანს, როდესაც გიწევს პოზიციების დაცვა და ამისთვის ბრძოლა ენერგიაც თავისთავად იხარჯება ამ ყველაფერში. მაგრამ ვფიქრობ, რომ თქვენი შინაგანი ცეცხლი, თქვენი ინტელექტუალიზმი, თქვენი ქარიზმა, თქვენი შინაგანი ენერგეტიკა არის ისეთ მზადყოფნაში და არის ისეთ ვიბრაციებში, რომ თქვენ შეძლებთ ამ წინააღმდეგობების გადალახვას და საბოლოოდ გამარჯვება მაინც თქვენ დაგრჩებათ, თუნდაც იმიტომ, რომ თქვენ უფრო მაღლად გახართ ყველა მხრივ განვითარების თვალსაზრისით, ვიდრე თქვენი პირობითად მტრები. აი ასეთი გახლდათ მეორე ვარიანტი, ჩემო მეგობრებო, თუ რეზონირდა ეს იმ პროგნოზი, თუ მოვიდა ეს თქვენთან ახლოს ეს ყველაფერი, გთხოვთ დამიწეროთ კომენტარებში თქვენი შთაბეჭდილებები, თქვენი აზრები. და რაც შეეხება მესამე ვარიანტს, ნახოთ მესამე ვარიანტი. მესამე ვარიანტში ჩვენ ვხედავთ არკან სამართლიანობას, შესაბამისად უახლოესი ერთი კვირის განმავლობაში მესამე ვარიანტის წარმომადგენლებისთვის, ვინც აერჩიეთ მესამე ვარიანტი, შეიძლება დღის წესრიგში დადგეს ისეთი თემები, როგორიც არის სამართლიანობა, სიმართლე, კანონიერება, კანონი და ბალანსის თემა, ასევე კანონის ჩარჩოებში, სიმართლის ჩარჩოებში რაღაცის მოქცევა, ბალანსის დაცვა, დავის მოგვარება, კონფლიქტის გადაჭრა, სადაც თქვენ მოგიწევთ იმოქმედოთ მაქსიმალურად სამართლიანად, მორალის და სამართლის ფარგლებში და ყველაფერი გადაწყვიტოთ, გადაჭრათ ძალიან ისეთი მკაცრი, მახვილი გონებით, ლოგიკური აზროვნებით და ყველაფერი უნდა იყოს ძალიან დასაბუთებული, გამჭვირვალე, ღია და კანონის ფარგლებში მოქცეული, ხო? ეს შეიძლება ვიღაცისთვის იყოს უფრო ფართო მასშტაბზე თუ გავშლით კვირა, როდესაც რაღაცა კონკრეტულ დავაში, თქვა შეიძლება მოგიწიოთ ჩართვა, ვიღაცასთან რაღაც სადაო საკითხების განხილვა შეიძლება მოხდეს, წინა პლანზე წამოიწიოს ისეთმა თემებმა, რომელიც დაკავშირებულია საბუთებთან, რაღაცა კონკრეტულ დავასთან, რაღაცა კონკრეტული უფლების მოპოვებასთან, ქორწინება, განქორწინების თემები შეიძლება აქტიურად დადგეს კვირის წესრიგში, ასე ვთქვათ, თქვენთვის ვინც აერჩიეთ მესამე ვარიანტი. შეიძლება რაღაცას ფიქრობდით ამ ყველაფერზე, ამ თემებზე, მაგრამ რაღაცნაირად გვერდზე გქონდათ გადადებული, თითქოს ამისთვის ჯერ არ იყო დრო დამდგარი, აი ეს კვირა ზუსტად იქნება ისეთი კვირა, როდესაც აი ის თემები, რაზეც მე გავამახვილე ყურადღება, აუცილებლად წამოიწევს წინა პლანზე და აუცილებლად მოითხოვს თქვენგან შესაბამის ყურადღებას და რა თქმა უნდა შესაბამის ენერგიასაც. ეს იქნება ისეთი საკითხები, რომლებიც დაკავშირებულია თანამშრომლობასთან, კოლეგიალობასთან, შუამავლობასთან, გარიგებების გაფორმებასთან, საბუთების მოწესრიგებასთან, ვიღაცისთვის არა ყველა შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს შეიძლება იყოს ქორწინების გაფორმება, რაღაცა ურთიერთობისთვის კონკრეტული სახელის დარქმევა, სტატუსის მინიჭება, ვიღაცისთვის პირიქით შეიძლება ერთხელ და სამუდამოდ გადაჭრათ, ასე ვთქვათ, წამოიწყოთ განქორწინების თემა, თუ კი
აქამდეც ფიქრობდით ამ ყველაფერზე და თითქოს მაინც ღიად იდგა ეს საკითხი და იყო კითხვის ნიშნები, ახლა შეიძლება უფრო მძაფრად წამოვიდეს წინა პლანზე ეს თემა, რომ გააცნობიეროთ, რომ მე არ ვიმყოფები სწორ ურთიერთობაში, მე რაღაცა არ გამოდის ამ ყველაფრიდან ამის შენარჩუნებისთვის ბრძოლა და მოდი ერთხელ და სამუდამოდ გავარკვიოთ, რა გვინდა ერთად ყოფნა თუ პირიქით ვიშლებით, ხო? აი რაღაცა ესეთი თემები შეიძლება ძალიან წამოვიდეს წინა პლანზე, დადგეს დღის წესრიგში. და ასევე დადგება ესეთი თემებიც, როდესაც მძაფრად იგრძნობთ ისეთი შეგრძნებები წამოვა, რომ აი ვიმსახურებ მე ამას, ამის შეგრძნება და ამის გააზრება, რომ მე ეს ჩემია, მე ეს დამსახურებულად მეკუთვნის, მე ეს სამართლიანად მეკუთვნის, არ აქვს მნიშვნელობა ვისთვის რა, თემები რა თქმა უნდა ინდივიდუალურია ყველა ადამიანისთვის, მაგრამ აი დამსახურების თემა, თითქოს აი სამყაროსეული სამართლიანობის და კანონზომიერების პრინციპის გაცნობიერება მოხდება თქვენი მხრიდან, სხვანაირ დონეზე აღქმა მოხდება აი ამ პრინციპისა და როგორც საკუთარ თავთან მიმართებაში, ასევე სხვა ადამიანებთან მიმართებაშიც გააცნობიერებთ, რომ ყველაფერი რაც ხდება ცხოვრებაში, ეს არის კანონზომიერი მიზეზშედეგობრიობის პრინციპიდან გამომდინარე, შესაბამისად ჩვენ ყველანი მაინც ვიმსახურებთ იმას, რაც ხდება ჩვენს ცხოვრებაში, ხო? კარგია, თუ კარგი ამბებსაც შეეხება ეს და რა თქმა უნდა ნეგატიურსაც. თითქოს მიხვდებით, რომ რაც ხდება, ყველაფერი ლოგიკურია, ყველაფერი დამსახურებულად მოდის თქვენთან მიმართებაშიც და თქვენს გარემომცველ ადამიანებთან მიმართებაშიც. აი ესეთი გააზრება შეიძლება მოვიდეს აი ამ ერთი კვირის განმავლობაში თქვენთან. საკმაოდ ისეთი მასშტაბური არკანია, მაღალი არკანია, შესაბამისად ეს რაღაცა ყოფითი წვრილმანი თემების ანალიზით ფიქრობ არ შემოიფარგლებით და შეიძლება მოხდეს რაღაცა უფრო მასშტაბური მოვლენებით ან მასშტაბური გააზრებები, თუ მოვლენები არა, გააზრებები გაცნობიერების დონეზე. ესე რეალიზდეს ამ არკანის ენერგიები თქვენთვის. აი ესეთი იყო მომდევნო უახლოესი ერთი კვირის პროგნოზი. ჩემო მეგობრებო, დამიწერეთ თქვენი ხედვები ამ ყველაფერთან დაკავშირებით, თქვენი შთაბეჭდილებები. ასევე ვინც დაინტერესებული ხართ უფრო ასე ვთქვათ, სიღრმისეულად ეზოთერული თემებში ჩაღრმავებით, უფრო მეტად შესწავლით, დაწევრიანდით ჩემს ჯგუფში, რომლის ლინკსაც დაგიტოვებთ ვიდეოს აღწერაში, ნუითის სამყაროში, სადაც ახალი წლიდან აქტიურად შემოგთავაზებთ სხვადასხვა სწავლებებს, ენერგეტიკულ პრაქტიკებს, სავარჯიშოებს, მოხდება ასე ვთქვათ რიტუალური სამუშაოების ჩატარებაც, რა თქმა უნდა, მხოლოდ ჯგუფის წევრებისთვის, ჯგუფი არის დახურული და ეს არ იქნება ღია და საჯარო, ვინაიდან ასეთი ტიპის სამუშაოებში მონაწილეობის მიღება და პროცედურებში მონაწილეობის მიღება საჭიროებს შესაბამის მზაობას ადამიანის მხრიდან, ამიტომ ეს მოხდება მხოლოდ ჯგუფის წევრებისთვის ამ ყველაფრის გაზიარება და ესე საჯაროდ არ გაზიარდება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აქ საჭიროა, როგორც აღნიშნეს, შესაბამისი ემოციური, მენტალური და ინტელექტუალური მზაობაც ამ ყველაფრის მისაღებად. ასე რომ, თუ დაინტერესებული ბრძანდებით, შეგიძლიათ გამომიგზავნოთ თხოვნა ჯგუფში გაწევრიანებასთან დაკავშირებით და მე დაგიდასტურებთ ამ თხოვნას. დაგემშვიდობებით, დროებით მომავალ შეხვედრამდე.